მზე ამოდიოდა, მთვარე ჩადიოდა, მამალი ყიოდა, კვამლი ადიოდა, ვიღაცა ტიროდა, ვიღაცა სიოდა, ვიღაცა შიოდა და დრო გადიოდა. ვითარც სახვინო ქვევრიდან ხაფში, ხაპიდან დოქში, დოქიდან ჯამში, ქართული სისხლი, ქართული სიტყვა, ქართული სული, ქართული გული გადადიოდა კაციდან კაცში. გადადიოდა, გადადიოდა, გადადიოდა და მოდიოდა, და მოდიოდა, და მოდიოდა ვითარცა მტკვარი. გზა და გზა სვამდნენ, ამღვრევდნენ, ღრიდნენ, უწყალოდ ყიდნენ, უგულოდ რყვნიდნენ და მიუხედავად ამისა მაინც გამოიარა რუსთველის გული, გამოიარა თამარის გული, გამოიარა დავითის გული, გამოიარა სულხანის გული და დღეს შოთაის ნაქონის სიცხლით და დღეს თამარის ნაქონის სიცხლით თბილისის ფართო ქუჩებში დადის ლეილა, ლელა, ნათია, ნანი, ელისო, ვაჟა, გიორგი, გივი და იარონ, იარონ, იარონ. ამინ.